საერთაშორისო ასოციაციამ კი ვიტას გიორგიკამ პროექტის ფარგლებში ხელშეკრულება გურიის მხარის მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებთან გააფორმა, რის საფუძველზე 13 მუნიციპალიტეტ 13 ნო დახმარებისთვის აუცილებელი ტექნიკა, მანუალური დეფიბულატორი, ლარინგოსკოპი, ორთოპედიული დაფა და თვითგაფართოებადი პაკეტები კომპლექტებთან ერთად გადაეცათ. Ეს დახმარება ნამდვილად აუცილებელი იყო, იმიტომ რომ ეს ტექნიკა რაც ახლა გადმოგვეცემა არ ქონდა და აუცილებელი კი არის სასწრაფო დახმარებისთვის და საერთოდ გადაუდებელი დახმარების ცენტრისთვის. აი საჩუქრები რაც ჩამოიტანეთ, ყოველთვის ხელმიუწვდომელი იყო რეგიონების სასწრაფო დახმარებისათვის. ესა ჩვისიზღვას სიხარულ საზღვარი არ აქვს, იმიტომ რომ ყველაფერი ეს ფაქტიურად მთლიანი აღჭურვილობა იქნება ჩვენს სასწრაფო დახმარებას. ტექნიკის და აღჭურვილობის გადაცემის მიზანი არა მხოლოდ გურიის რეგიონის, არამედ მთელი საქართველოს მასშტაბით სამაშველო სამსახურების მუშაობის ეფექტურობის ამაღლება გახლდათ. Приоритет для нашего МИДа тоже является приоритетным помочь тем регионам Грузии, которые являются в той сфере здоровья и чрезвычайных ситуаций очень опасны, да, очень где эта помощь самая нужная. То есть мы не работаем в целой Грузии, а работаем в Самской Джавахете и в Гурии. პროექტი ექიმებისთვის ადგილზე აღნიშნულ ტექნიკასთან ტრენინგის გავლასაც ითვალისწინებს. მათთან პოლონელები ერთი კვირის განმავლობაში იმუშავებენ. დღეს ერთკვირიანი ტრენინგი აქვს, ძალიან ინტერაქტიული. ვარჯიშობენ აი სპეციალურ ტრენაჟორზეც, ამ აპარატურითაც, რომ პრაქტიკაში შეძლონ ამის გამოყენება. ჩვენ ასევე ჩვენი სტრატეგიიდან გამომდინარე, ვცდილობთ, რომ ეს იყოს არაერთჯერადი აქციები, არამედ ამას კონდეს რაღაც მიზანმიმართული სახე. პოლონეთის საერთაშორისო დახმარების ცენტრი და საერთაშორისო ასოციაცია კივიტას გიორგიკა მსგავსი ტიპის აქტივობებს საქართველოს რეგიონების მასშტაბით კვლავაც განაგრძობს.